Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები დიპლომატიური კორპუსის და მესამე სექტორის წარმომადგენლებს ხვდებიან. პარტიის თავმჯდომარის განცხადებით, მთავარი საკითხი იქნება შიდაპარტიული არჩევნები, რეფორმები და ისრულებები, რაც ბოლო თვეებში განმავლობაში გუნდში განხორციელდა. თევდორე ხუბულაძე დაუთმობ ახლა პირდაპირ ეთერს. თევდორე, გისმენთ. Лиза, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ამბობს, რომ ახლა მნიშვნელოვანია, როგორც დიპლომატიურ კორპუსს, ასევე მესამე სექტორს, ჰქონდეს დეტალური ინფორმაცია იმ ყველაფერთან დაკავშირებით, რაც ბოლო დროის განმავლობაში ხდება მთავარ ოპოზიციურ პარტიაში, რადგან ეს ყველაფერი არის იმის დასტური, რომ პარტიაში არის გამჭვირვალე და შიდა დემოკრატიული პროცესები. ბუნებრივია, ამ კონტექსტში აქვე ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ ბოლო დროის განმავლობაში კარგად არის ცნობილი ყველასთვის, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობაში არის დაპირისპირება და ამასთან დაკავშირებით პარტიის თავმჯდომარე ამბობს იმას, რომ ერთი ფლანგი მისი თქმით განაწყვეტებული იყო შიდა პარტიულ არჩევნებში დამარცხებით, თუმცა ეს მათ ხელს არ უშლის იმისათვის, რომ განაგრძონ განვითარება. აქვე ბუნებრივია დავსვით კითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ იმყოფება აქ დღეს შეხვედრაზე ნიკა მელია, რაზეც პარტიის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ მოწვეულები არიან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, მესამე სექტორის წარმომადგენლები, ასევე სამდივნოს წევრები აკეთებენ ამ პრეზენტაციას. შესაბამისად სხვა წევრებისთვის სპეციალური მოწვევა არ იყო გაგზავნილი, ეს ასეთი ფორმატის შეხვედრა არ იყო. გარდა ამისა, ასევე ერთ-ერთი საკითხი, რაზეც დღეს პარტიის თავმჯდომარემ გააკეთა განმარტება, ეს არის ის, რაზეც მან ჯერ კიდევ ერთი კვირის წინ დაიწყო საუბარი ოპოზიციის სავარაუდო გაერთიანებასთან დაკავშირებით, თუმცა მან დღეს ჩვენთან განცხადებაში განმარტა, რომ ეს არ არის მისი თქმით რაიმე კოალიციური გაერთიანება, გაერთიანება იქნება სტრატეგიის და იდეის გარშემო, რადგან წინ არის საპარლამენტო არჩევნები. პარტიის წევრები არიან დღესა პრეზენტაციას. არასამთავრობო ორგანიზაციები მოდი. Ну что, არასამთავრობო ორგანიზაცია მელია? Ты дипломаты. Дипломатებს არასამთავრობოს ხდები და მელიას უნდა უძღო. Официальные партийные წევრები. Пос зато има ძერ მეკითხები არიან თუ არა. Офили თავმჯდომარე. Мере ხა ნაციონალური მოძრაობა მარა მოიწვია ნიკა მელია. Ой მე. Что-то არასერიოზული. Презентациязе მოვიწვიეთ дипломатиური корпуси, მათ გვინდა ანგარიში შევაბაროთ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელსაც მნიშვნელოვანია იცოდნენ, რომ ყველაზე ძლიერ პარტიაში როგორი დემოკრატიული პროცესები მიმდინარეობს. ჩვენ ვთქვით, რომ მქონდეს საერთო სტრატეგია და გავერთიანდეთ საერთო მიზნის გარშემო, რაც გულისხმობს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლას და არა ისე თითქოს როგორც ითარგმნება, რომ თითქოს რაიმე შევთავაზეთ კოალიციან მსგავსი. მეტიც იმ ინტერვიუში, რომელსაც თქვენ ამბობ, ხაზგასმით აღნიშნე, რომ მნიშვნელოვანია ნაციონალური მოძრაობისთვის პროდასავლური პოლიტიკური პარტიები გაძლიერდნენ იმისთვის, რომ მომავალში ჩვენ შევქნათ კოალიციური ცხოველი პარტნიორებისთვის, საელჩოების წარმომადგენლებისთვის, ისევე როგორც არასამთავრობო სექტორისთვის მიგვეწოდებინა ეს ინფორმაცია, ერთგვარი ანგარიში ჩაგვებარებინა განვლილ არჩევნებზე, მომავალში როგორ უნდა შეიქმნას ციფრული პლატფორმა, სადაც ყველა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი წევრი და ასე ვთქვათ მენეჯმენტის წარმომადგენელი იქნება გაწევრიანებული და ამითი ექნება საშუალება, რომ ინტერაქციაში იყოს ერთმანეთთან, გაცვალოს ინფორმაციები, ატაროს შიდა არჩევნები მომავალში უკვე ციფრულად ამ აპლიკაციის საშუალებით. ამასთან დაკავშირებით გვექნება ყველაფერზე საუბარი, ასევე სამომავლოდ როგორ ვემზადებით არჩევნებისთვის. პარტიის თავმჯდომარემ ლევან ხაბეიშვილმა საკუთარი პრეზენტაცია დიპლომატიური წევრების და მესამე სექტორის წინაშე უკვე წარადგინა. ახლა პრეზენტაციას ახორციელებს პარლამენტის წევრი თინა ბოკუჩავა. შეხვედრა კიდევ დაახლოებით 9 საათის განმავლობაში გაგრძელდება. მადლობა თეონა, ეს თეონა ხუბულავა იყო.